გამარჯობა, ეს ჰეშტეგია გადაცემა შენზე და ყველაფერზე რა ჩვენს ირგვლივ ხდება, ჩვენ ვართ ჰეშტეგელები გიგა ჯიჯავაძე და ბეს ჩიბურნაიც. უკვე იცნობ ეს გადაცემა მაუწყებლოს Facebook-ით, პარალელურად კი შეიძლება თვალი გადანოთ ტელევიზორებში, მოგვიწონოთ, მოგწაროთ და დაგვიტოვოთ კომენტარები. დღეს მსოფლიო სპორტის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს სპორტი განვითარებისა და მშვიდობისთვის, ასეთი ამ დღის მნიშვნელობა ყველა სპორტსმენს სულოცავთ დღევანდელ დღეს. ჩვენი პირველი ჰეშტეგიც სპორტის განვითარებას ეხება. ბოლო წლებში საქართველოში ბევრი სტადიონი დაინგრა და გაჩანაგდა. საუბარი გვაქვს არა მხოლოდ დიდ საფეხბურთო არენებზე, არამედ პატარა მოედნებზე, სადაც ბავშვები ვარჯიშობდნენ და ფეხბურთის ანაბანას სწავლობდნენ. საბოლოო ჯამში ყველაზე დიდი ზიანი ბავშვთა ფეხბურთს მიადგა. შეგვიძლია თამამად თქვათ, რომ ბავშვთა ფეხბურთი ყველაზე მკივნეული თემაა, როცა ფეხბურთის განვითარებაზე ვსაუბრობთ. ამ თემას არაერთი სატელევიზიო გადაცემა და საგაზეთო სტატია მიეძღვნა. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ყველა მმართველი პრიორიტეტულად თვლიდა ბავშვთა ფეხბურთს და შესაბამისად ინფრასტრუქტურის განვითარებას. ნებისმიერი გულშემატკივარს რომ გკითხოთ, რა უნდა იყოს პრიორიტეტი, პასუხი ბავშვთა ფეხბურთი იქნება, თუმცა რეალურად თითქმის არაფერი გაკეთებულა წლების მანძილზე ამ მიმართულებით. კატასტროფული შეიძლება ეწოდოს ბათუმში არსებულ მდგომარეობას. სავარჯიშო მოედნების კუთხით თითქმის აღარ არსებობს მოედანი ბავშვებისთვის, არსებულ უხარისხო მოედნებზე თამაში კი არასწორ განვითარებას იწვევს, რაც ხშირ შემთხვევაში ხდება ფეხბურთზე უარის თქმის მიზეზი. ბავშვთა ფეხბურთში ტრავმების მიზეზი ხშირ შემთხვევაში მოედნის არასტანდარტული საფარი ხდება. ჩვენს რეალობაში მცირე მოედნების უმეტესობა, ეგრეთ წოდებული კაუჩუკის ან ხელოვნური საფარი არის. ამ ხელოვნური საფრით არის მოწყობილი, ძირითად შემთხვევაში საფარი ბეტონზე კეთდება, რაც დრეკადობას ამცირებს. ამგვარ მოედნებზე კი ტრავმის ალბათობა ძალიან დიდია. გარდა ამისა, გვაქვს ბუნებრივი საფარიანი მცირე მოედნების, თუმცა მათი სტანდარტები აშკარად შორსაა. ანუ გეთახმები გიგა. დღეს ჩვენ ბათუმის დინამოს ახალგაზრდული ფეხბურთის განვითარების ხელმძღვანელთან გელა შეყილაძესთან ერთად მოვიარეთ ყველა ეს ცირე მოედანი ქალაქის სხვადასხვა ლოკაციაზე, სადაც ბათუმის დინამოს საფეხბურთო სკოლის მოსწავლეები წელიწადის ყველა სეზონზე და ყველანაირ ამინჩი ვარჯიშობენ. მარი ვოლკვაძე არკვევდა სად ვზდით მომავალ ფეხბურთელებს. ნახოთ სად იზრდებიან ფეხბურთელები. აი ამ ეტაპზე რამდენი მოედანი გაქვთ, სადაც თქვენ შეგიძლიათ რომ ვარჯიშები ჩაატაროთ? ბოლო 2 წელია რამ მდგომარეობაში ვართ. ანგისის სტადიონზე, სადაც ვიყავით ჩვენ იმ ცუდ პირობებში, მაგრამ სივრცე იყო, სადაც 4-5 გუნდი ეტეოდა და ვარჯიშ ჩატარება შეიძლებოდა, რაც ეს ბაზის მშენებლობა დაიწყო და გაჩერდა და ეხა ვართ ესე ვთქვათ ქუჩაში. ეს გადანაწილებული ვართ, აღებული გვაქვს 5 ლოკაცია. 5 მოედნია რომელიმე არის სტანდარტსთან მიახლოებული? არავითარ სტანდარტებში არ ჯდება. ესენი არის, ყველაზე დიდი არის 50 მეტრი 25 მეტრზე. საფარი არის სამოყვარულო დონეზე გაკეთებული, რომელიც მის მიზანს ემსახურება. მაგრამ რო გაიზარდოს პროფესიონალი ფეხბურთელი, იმას ჭირდება სხვა საფარი. ჩვენ დინამო ბათუმი, რომელიც პირველი გუნდისთვის უნდა ვზდიდეთ ფეხბურთელებს და ვაწვდიდეთ, ამ ბოლო წლების განმავლობაში 2-3 ფეხბურთელი მივაწოდეთ. ამდენი რაოდენობის ბავშვებიდან. ამიტომ ფაქტიურად ნიჭიერი ფეხბურთელები იკარგებიან, იმიტომ ვერ ვითარდებიან. ჩვენთან არავითარი გადასახადი არ არის. ბავშვს არ უწევს ერთი თეთრის გადახდა. ერთადერთი ნათელი წერტილი ჩვენს იმ საფეხბურთო სკოლაში არის მწვრთნელების ხარისხი. ბაზას, რომელიც შენდება ეგრეთ წოდებული ანგისის, მოაგვარებს თუ არა ამ პრობლემას? დღევანდელი პროექტით ანგისის ბაზაზე გაკეთდება 2 სტანდარტული ზომის მოედანი. ეს დღევანდელ პრობლემას ვერ მოაგვარებს, რადგან არ არის საკმარისი ვარჯიშების რაოდენობას ვერ დააკმაყოფილებს. აუცილებელი არის მინიმუმ 3 სტანდარტული ზომის სტადიონი არის საჭირო. ეს არის ისტორიული საფარი, არის პირველად გაკეთებული, რაც შემოვიდა საქართველოში, უკვე ექსპლუატაციაში ეს აღარ ვარ გაკ. ვარჯიში არ შეიძლება. ბავშვებისთვის არ გამოდგება ეს? ბავშვებისთვის არ გამოდგება, იმიტომ რომ ბეტონზე არის დაგებული და არავითარი ამორტიზაცია არ აქვს და პირდაპირ მუხლებზე და შლატერების პრობლემა მოდის. გვერდით გვა კიდე პატარა მოედანი. ხედავთ რა სიტუაცია. ეს ალბათ არ შეესაბამება არანაირ სტანდარტს. აქაც ვარჯიშობენ ბავშვები.
ჩვენი კიდე ერთ-ერთი ლოკაცია გრიბოედოვის ქუჩაზე ვარ. უფრო თანამედროვე ტიპის საფარია, მაგრამ ესეც გაკეთებული არის პირდაპირ ბეტონზეა რა დაგებული. გასახდელები არ ჩანს, მინიმუმ 2 მინუსი ამ სტადიონსაც აქვს. ურეხში ვართ ახლა ჩვენ. არც ისე სახარბიელო სიტუაცია. როგორც ხედავთ, თუმცა ბალახი არის. ხარისხი ამინდორის არის შეუსაბამო რა, იმიტომ რომ ზამთარში აქვს შემოდგომა, ზამთარში და აი გაზაფხულით და საწყისში შეუძლებელი აქ ვარჯიში. აი ამ შენობას იყენებ თუ არა? არ არის კარგ მდგომარეობაში, ხედავთ მინები არის ჩამსხვრეული. სახელები არის აქ, მაგრამ არ არის საშხაბეები. მე მახსოვს ამ სტადიონზე რამდენიმე წლის წინ იმყოფებოდნენ სპორტის მესვეურები, შეიძლება ასე ვთქვათ, და აქ დიდი გეგმები ქონდათ, რომ გაკეთებულიყო კარგი სტადიონი, თუმცა როგორც ხედავთ, აი წლების მერე სიტუაცია არის ისე უცვლელი და ზუსტად იგივე კარი და იგივე ფარია, რაც იყო მაშინ. ორი გუნდი აქ ვარჯიშობს. აქ ვარჯიშობს კიდე ხულოს გუნდი და ესე დრო გვაქვს გადანაწილებული. ეხლა ვართ აკადემიის, საზღვაო აკადემიის კუთვნილ სტადიონზე. ამის უპირატესობა ეს არის, რომ ბალახი არის. ეხლა არ ჩანს, მაგრამ გაიზდება იმედია, მაგრამ მაინც ხელოვნურს ბევრად ჯობია, ნაკლები ტრავმებია რა. აქ შეიძლება სისტრაფეების განვითარება და რაღაც კოორდინაციაზე იმუშაობა. მოკლედ ასეთი რეალობა გვაქვს სტადიონებზე და ერთი ხეირიანი სტადიონი არ გვეღირსა ჯერ, ხო? ჯერ არ გვეღირსა, მაგრამ იმედია გვექნება. თემა სტუდიაში ვაგრძელებთ ბათუმის დინამოს ვეტერანი მეკარე ასლან ბალაძე და სამკურნალო ფიზკულტურისა და სპორტის ექიმი დიმიტრი ზაალიშვილი არიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით. მოგესალმებით. ხართ ეს ჩვენთან ერთად. რა ვიცი, არსებული მდგომარეობის შეფასებას მე მგონი ზედმეტი კომენტარი აღარ ჭირდება. ყველაში ყველაზე კარგად შეაფასა, თუმცა აი მაინც როდის დავკარგეთ ბატონო ასლან, ეს სადღაც რაღაცა გამოგვრჩა და წავიდა ყველაფერი უკან და დაღმა. პირველ რიგში მოგესალმებით. წარმოდებას უსურვებ თქვენს გადაცემას. მადლობთ. მოლში, პირველად თავად გადაცემაში. Ну, რა შეიძლება რომ თქვა, დღევანდელი აი ეს უჯედის ნახეთ, რა მდგომარეობა არის. მე უბრალოდ ერთი კითხვა მინდა დავსვას საერთოდ, რომ ჩვენმა თაობამ, აი უბრალოდ როთ ახმოდელმა თაობა თუ იცის რა არის სტადიონი საერთოდ ბათუმში. Ну, არ მგონია. მინდა პასუხი ექნება. აი ახალ დაზეს გეტყვიან რა არის, სად არის სტადიონი, სტადიონი რა არის საერთოდ. მოდი უბრალოდ მე უხერხულება ამაზე საუბარი, მაგრამ ნუ ფაქტის წინაშე ვდგავართ და აი ნახეთ რომ რა დღე რა მდგომარეობა დღეს ბათუმში. ნუ მე მგონი საქართველოს არც ერთ ქალაქში მე ესეთი არაფერი არ მე, ნუ ახლა ყველაფერი შეიძლება, ახლა ადამიანმა ახლა ჩვენ რა გგონია, ესეთი ახლა ყველას გგონია რომ აი რადგან აი სტადიონი ეს თემა უკვე დიდი ხანია უსიერეს ყველგან და აი ყველა ამაზე საუბრობს რომ ბათუმის სტადიონი, ბათუმის რაღაც ნუ ჩვენ დიდ სტადიონზე არ ვსაუბრობთ. თუ რა არ მოედნებს. პატარა მე ახლა ჩვენ საერთოდ ბავშვები ვარჯიშები. ბავშვებზე ვიარჩი ახლა ზუსტად აი რასაც გელალავარობდა და რასაც საუბრობდნენ ახლა აი ნახეთ ყველაფერი ზუსტად აი ამ სფეროში ვარ მე ბავშვებთან ვისაც ხშირად ეს ამ ასე რომ ვთქვათ ახლოსა ვარ ამ სიტუაციაზე და არ შეიძლება რა ორჯერ ორი შემთხვევაში სამი წლის განმავლობაში ბათუმის დინამო ღებულობს გავიდა ორჯერ ევრო ტურნირებს და არ ქონდა სტადიონი და საბავშვო პირობები ეს უმაღლეს ლიგის გუნდზე აღარ საუბრობთ თავისთავად ყველამისი მაგრამ ახლა ბავშვების სიტუაცია მოვიარეთ აი ზუსტად ანალოგიური იყო არცად არ არის ელემენტარული პირობა იმის, რომ გავიდეს ბავშვმა და ახლა იქ რაც ჩვენ ნახეთ ეს ფეხბურთის ფედერაციის მიმდებარე ტერიტორია არის, უბრალოდ იქ წარმოუდგენელია, რომ უბრალოდ ბავშვი გაიყვანო და რომ გაიაროს ბავშვს ის სამ თემას ხდავას გავუძარო ბატონ დიმიტრისთან, მაგრამ დიმიტრი თქვენთან აქ ესეთი კითხვა, რამდენად შესაძლებელია ზოგადად საერთოდ ბავშვი გაიზარდოს ის ანუ ნორმალურად განვითარდეს კუნთები შესაბამისად შეძლოს ასეთ მინდრებზე ვარჯიში. ანუ აქვს ამას აზრი საერთოდ როცა ყველა თქვა და ჯამთელი ცხოვრების წესი ცხოვრება კარგია, მაგრამ ამდენად ფეხბურთელად სწორად იზრდებიან ესეთ მინდრებზე, ანუ კაუჩუკზე და იმ ასფალტზე დაგებულ მოხზე. უპირველესად მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისათვის და ამ საჭირო რო ძალიან საკამათო და აქტუალურ თემაზე საუბრისათვის. იცით რა არის საერთოდ ხელოვნურ მოედნებზე უკვე დიდი ხანია მიდის კამათი. ისეთი წამხონი საფეხბურთო ქვეყნები როგორიც არის ინგლისი, იტალია ფართოდ ნერგავენ უკვე ხელოვნურ მოედნებს და რეკლამას და ასე შემდეგ
მთელი პროპაგანდა მიდის ხელოვნური მოედნების. რატო? აქ პლუსიც არის და მინუსიც. პლუსი ის არის, რომ ადვილი მოსავლელია, კლიმატურ პირობებს უძლებს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სწრაფი ფეხბურთი შეიძლება ითამაშოს. სწრაფი ფეხბურთი კი, მაგრამ იმ სწრაფ ფეხბურთს თავისი პრობლემა აქვს, ზვალგუნთოვანი აპარატის და მყესოვანი აპარატის მხრივ. მაგრამ ეს კამათი პლუსებზე ცალკე შეიძლება ლაპარაკი, რა თქმა უნდა, არის იაფია შედარებით, თვითონ მინდვრის დაგება საკმაოდ ძვირია, მაგრამ შემდეგ ასე ვთქვათ, იაფია. კი, მართალია, ეს კლუბისთვის საკმაოდ ისეთი ხელსაყრელი მიდგომა, მაგრამ არის მეორე მხარე, მეორე საკმაოდ სერიოზული მხარე. რა ხდება ამ ხელოვნურ მოედანზე, როდესაც ბავშვი ვარნიშნობს? ბავშვი კი არა, ყველა ასაკობრივი ჯგუფი და უმაღლესი ლიგის გუნდები, საგან პრობლემა ჩვენ თვალწინ არის და ჩვენ ვიღებთ ხედავთ. თან ახლა თქვენ ახსენეთ ინგლისი და საფრანგეთი და ასე შემდეგ. იქ კიდე სხვა ადონეზე ხარისხის სხვა. ხარ ხარისხის რა ჩვენთან აბსოლუტურად. იცით რა არის UEFA-ს. კონტროლი ზეგლი იყო ის რაც ნახეთ, მიმდონი. დიახ. რაღაცა UEFA-ს აქვს სპეციალური სერტიფიკატი. ის კიდე საერთაშორისო თამაშებსაც უშვებს ხელოვნურ მინდორზე, მაგრამ გარკვეული სერტიფიკატი. ის კატეგორიები უნდა იყოს განსაზღვრული, ხარისხი უნდა იყოს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ერთვარსკვლავიანი და ორვარსკვლავიანი სერტიფიკატია. მეტი არ არსებობს, მაგრამ ამ სერტიფიკატის მიღება სჭირდება ხარისხიანი მინდვრის დაგება. ეს ერთი მხარე. მაგრამ რაც არ უნდა ხარისხიანი იყოს, აი განსაკუთრებით ჩვენთან რო ვლაპარაკობთ მესამე კატეგორიის ხელოვნურ საფარზე, უპირველესი პრობლემა ეს არის თვითონ ის დამუშავებული საბურავის კროშკას რომ ვეძახით, ანუ ფხვნილი დამუშავება, რომელიც იყრება ამ მინდურზე. ეს შეიცავს ფენოლებს, მძიმე მეტალებს, გოგირდს, საკმაოდ ტოქსიურია. და წარმოიდგინეთ ახლა ფეხბურთელისთვის ზაფხულში, როდესაც ასდის მტვერი ეს ტოქსიური ნივთიერებას და როგორც ვიცი, ტემპერატურაც ძალიან მაღალია სტადიონში. 52 გრადუსი, მე თვითონ ამ განსაზღვრული ეს ტემპერატურა 52 გრადუსი და თანამედროვე ბუცი არის პლასტიკის ძირით, მსუბუქი პლასტიკის ძირით, რომელიც არ არის ტყავის ძირი და დიდ იზოლაციას ვერ აკეთებს. აი ბავშვებსაც დაუბრუნდეთ, რამდენად რეკომენდირებულია, ეხლა ძალიან ბევრი მშობელი გვიყურებს ალბათ ვისი შვილის ფეხბურთზე დადის და ემზადება ბათუმის დინამოში, გოგლეთ ჩუქურას თუ ასე შემდეგ. რამდენად რეკომენდირებულია ბავშვის ამასაკში ესეთ მინდორზე, ესეთ მოედნებზე თამაში? იცით, რაღაც დონემდე, რომელიღაც ასაკამდე, სადაც მიდის გართობითი ხასიათის დატვირთვები, არავითარ პრობლემას არ წარმოადგენს. მაგრამ უკვე როდესაც იწყება სპეციფიური მუშაობა, უკვე პროფესიული, ასე ვთქვათ, სპეციფიური მუშაობა გათვლილი მომავალზე და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში უკვე აი ეს დატვირთვები განსაკუთრებით ბავშვის ორგანიზმისთვის, სადაც გაძველება არ არის დამთავრებული, მყესოვანი და კუნთოვანი აპარატი არ არის ჩამოყალიბებული მთლიანად, აი აქ გვეწყება ეს პრობლემები. Ну шлатери вахсенет იყო ამაზე ლაპარაკი, მაგრამ шлатери ერთია და шлатерის გარდა კიდევ უამრავი პრობლემაა, განსაკუთრებით წელის მიდამოში მალების დაჟნობა. ასევე მიმაგრების ადგილებში ტენდოპერიოდიტები და ბევრი ისეთი რაღაც, რომელიც პრინციპში ბავშვებში არ უნდა იყოს. მე ხშირად გაკვირვებული ვარ ხოლმე იმ სიტუაციით, როდესაც მოყავთ ბავშვი ისეთი რაღაცით, რომელიც არ უნდა იყოს. სხვათა შორის გერმანელი ექიმები კვლევა ჩაატარეს ქირურგებმა, რომლებიც მუშაობენ მუხლის საცარზე კონკრეტულად, ამ კვლევის შედეგები დადეს და თავიდან ვერ გაიგეს რაში იყო საქმე და მერე მიხვდნენ, რომ მიმართვიანობა მოიმატა ორჯერ და ზუსტად ორჯერ მოიმატა საფარმა, ხელოვნური მინდვრების საფარმა. ანუ პირდაპირ კავშირშია ხელოვნური მინდვრის საფარი და აი ეს პრობლემები, რაც განსაკუთრებით ბავშვებში ისეთ შედეგს გვაძლევს, რომ შემდეგ უკვე ანებებენ ბავშვები თავს ამ გასაგებია. გავაგრძელოთ საუბარი, რამდენიმე წამში კიდევ ერთ ვიდეო უნდა ვნახოთ. ბათუმის დინამოს საფეხბურთო სკოლაში 450-ზე მეტი მოსწავლე 1000-ობრივ კატეგორიაში ერთმანეთს მონაცლებობით ვარჯიშობენ. მცირე მოედნებზე ამინდის გამუჯობესებასთან ერთად ყველაზე მეტი დატვირთვა აქვს ბათუმის ბულვარში ეგრეთ წოდებულ კაუჩუკის მოედანს, სადაც დღის განმავლობაში 5 ჯგუფი ვარჯიშობს. ერთ-ერთი ვარჯიშის დროს დღეს ჩვენი ჟურნალისტი დაესწრო ამ ვარჯიშს, მოვისმინოთ რა ფიქრობენ თავად მწვრთნელები და ახალგაზრდა ფეხბურთელები ამას დაკავშირებით. ბავშვები ჩაწერილია მშობლების თანხმობის მიხედვით ამ სიუჟეტში. სხვადასხვა მოედნებზე ვარჯიშებთ, როგორც ვიცი ხო? აი შეადარე აბა, რომელი მოედნები ჯობია, მოედანი ჯობია სავარჯიშო? კაკებეზე ჯობს ვარჯიში, ამ კაუჩუკს მირჩევნია კაკებე. როგორი სტადიონია? ხელოვნური. აქ როგორი სტადიონია? აა, აქ ხეხს ვიტყავართ. ხეხს, აი, ხეხს არ ვიტყავართ. აქ ყინვის
წვიმის გამო და წვიმის გამო ვეღარ ვარჯიშობ და იქ ჩაულებრივად წვიმა არაფერი ყველაფერი რო იყოს მაინც ვარჯიშობ და კიდევ ერთია ის უფრო რბილია და არა აუხეში ხანდახან მე მომჩეხავდნენ და წამოცოდნენ და ფეხები მეტყავდა ავიდა მეორე წვიმაში აქ არის ვარჯიშობა ისეთი მდგომარეობაა იმიტომ რომ სრიალებს რამები არის ძალიან ხშირი ამასახში იმდენად არ არის მნიშვნელოვანი მაგრამ მაინც არის რა ტრავმები ძალიან რა არის მიზეზი ტრავმების კაუჩუკი არის ეს აქ ეს არის მაგარი ფეხები ტკივათ მერე ბავშვებს აქ ვარჯიშის შემდეგ ზოგს კუნთები ებერება ბუნებრივი საფარიანი მინდორი არის სავარჯიშოდ იდეალური რადგან არის რბილი განვითარების დონე აბსოლუტურად ვერ მოიმატებს. აქ ვარდიში, სადაც მე ჩვენ ახლა ვართ. მე შეიძლება საბაზო ტექნიკა შევასრულოთ ბავშვებს, აი აწლამდე, შემდეგ უკვე აბსოლუტურად უსარგებლოა. 400-მდე ბავშვი ვარდიშობს აქა. ესეც ვარ კონდეს ალბათ, ანუ ვისაც კატასტროფული მდგომარეობაში ვართ, მაგრამ როგორი უნდა იყოს კარგი მოედანი, რომ გამოდგეს სავარჯიშოდ ბავშვებში განსაკუთრებით? კარგი მოედანი საერთოდ საქართველოში არ არის. UEFA-ზე როცა გავედით, აი მაშინ ალბათ ძველმაყურებელს ახსოვს, გლაზგოს სელტიკი ჩამოვიდა და ფეინორდი ესეთი გუნდები აბსოლუტურად, აი, ეხლა ვიტყვი 9 კაცი ფეხბურთელი მოედანზე იყო ბათუმელი. დღეს რა გვაქვს ხელში? ორი ბათუმელი თუ არის მოედანზე გვიხარია. აი, იმიტომ რომ აი მე ამის გავარდი ეს დღეში, რომ მოედანი არა გვაქვს და ბავში არის ზრდება. ანუ ტალანტები არის და ვერ უმატებენ შემდეგ. როგორც აწავიდეთ, არ ვიცით. კი, და ბატონო, ასლა თქვენთან გამომავალეთ, კითხვით სიუჟეტში ვნახეთ და იყო ესეთი ფრაზა ნახსენები, ესეთი რომ ანუ იყო პერიოდი, როდესაც 9 ბათუმელი ფეხბურთელი თამაშობდა ბათუმის დინამოში. ძირითად შემადგენლობაში. დღეს ხედავთ, რომ ძირითადად ანუ ბათუმის დინამო და ზოგადად ჩვენი რეგიონის გუნდები დაკომპლექტებულია ძირითადად ლეგიონერებით და სხვა ანუ ქალაქიდან ჩამოსული ფეხბურთელებით. რამდენად პრობლემა ანუ თუ გვეზრდება თაობა და რამდენად არის წყვეტა აი ამ სტადიონების პრობლემატიკის გამო ბათუმის დინამოში შევსების პრობლემა სელექციის რეგიონის გუნდებში. საერთოდ ერთი რაღაც მე და გთქვა რომ აი ახლა გიამს რა თქვა სიუჟეტში ეს რომ ესე იგი ჩვენ არანაირი პრობლემა არ ქონდა, არანაირი პრობლემა არ იყო ბათუმში, არც გოვლეთ ჩუქურას არ ქონდა პრობლემა ადგილობრივი კადრების, ახლა ჩვენ მინდა რომ ესე პირდაპირ გაიგოს, ყველამ გაიგოს, სწორად გაიგოს, ჩვენ რასაც საუბრობთ, ამ თემაზე საუბრობთ, უბრალოდ აჭარას არ ქონდა მაგის პრობლემა, არც ბაქოვლეთ ჩუქურას, არც ბათუმის დინამოს, ადგილობრივი კადრები და შევსება ყოველთვის ქონდა ჩვენ სკოლებიდან. როგორც ადგილობრივი სკოლებიდან, გახსოვთ თქვენ სპორტ სკოლა, არ და გას რო ეძახოდეთ, ბათუმის დინამოს სკოლებიდან შევსება შემოდიოდა და კოლეჯში იყო ესეთი სიტუაცია. აი დღევანდელი და გამომდინარე როგორ და აი ჩვენ გვყავს 2-3 აღზრდილი ბათუმის დინამოში დღეს არის 3 აღზრდილი ჩვენი სკოლიდან ასე ვთქვათ დინამოს სკოლიდან პრობლემა იქნება ზან მე აი რო უყურებ სიტუაციას აი რასაც ვაკვირდები ახლა აი ამ ჩვენი იმიდან ასე რომ სკოლებიდან სამომავლოთ აი რა უნდა მოხდეს მე ვფიქრობ რომ თუ ესე გაგზელდება ზოდახაში ჩვენ ვერაფერს ვერ მივიღეთ, აი უბრალოდ ეს ფუჭე იქნება ეს ვარიშები, რასაც აკეთებენ და ეს სკოლების ფუჭე იქნება. გასაგებია. ბატონო დიმა, თქვენ ხართ სამკურნალო ფიზკულტურისა და სპორტის ექიმი, ჩვენ ახლა სტადიონებზე საუბრობთ, მაგრამ ხშირ შემთხვევაში სტადიონი მაინც არ შეიძლება იყოს თქვა გადამწყვეტი მნიშვნელობის ტრავმის დროს, ხშირად ხდება არასწორად დაგეგმილი ვარჯიშები, აი ხშირი ტრავმიანობის და ის რომ გუნდებში გინდ მეორე დივიზიონში გინდ პირველ ლიგაში საერთოდ არ არსებობს ესე ცნება გუნდის ექიმი გვაქვს ესეთი მონაცემები და რამდენად თქვენი პროფესია საჭიროა თითოეულ გუნდში თქვენი პროფესიის ადამიანის ყოფნა კიდევ ერთხელ მინდა შევახსენოთ სამწუხაროდ უნდა დაგეთანხმოთ ამ ეს პრობლემა დგას როგორც თქვენის კუთხით ისევე სამედიცინო მომსახურების კუთხით ეს ორივე პრობლემა დგას და ხშირ შემთხვევაში შემთხვევითი ხალხი ან მასაჟისტები უბრალოდ გამლილი რაღაც კურსებ დამთავრებული და ასე შემდეგ ემსახურებიან ამ სამედიცინო სფეროს. ამ დროს სპორტული მედიცინის ურთულესი სახეა სპორტული ტრავმატოლოგია, კონკრეტულად აქ მარტო სპორტული ტრავმატოლოგიაზე არ ვეცხო, მაგრამ ეს სამყარია და აი მისმერი საკითხი ყובה იქნება და ასე შეიძლება ტრავმატიზაცია და ქართულ ცნებაა, მაგრამ აი სპორტული ტრავმატოლოგიის პრობლემები საკმაოდ სერიოზულად დგას. ამიტომ აქ საჭიროა კვალიფიციური სპეციალისტი ის რომელიც გარკვეულია მეტნაკლებად ამ საკითხებში. ამის გარდა არის ფსიქოლოგიური პრობლემა,
ურთიერთობის საკითხი, კვების საკითხი, ასევე აღდგენის პროცედურები და ასე შემდეგ. საკმაოდ ბევრია, საკმაოდ დიდი მოცულობით საკითხი ეს, მაგრამ გადაწყვეტის გზები ცოტა ხიყოს საკმაოდ თულადაა. განსაკუთრებით ბავშვებში, ახლა უმაღლესი ლიგის გუნდებში ეს მეტნაკლებად მოგვარებულია, მეტნაკლებად. სადაც საკობრივი გუნდებია, იქ რთულად დგას მდგომარეობა. ახალგაზრდებში რთულად დაათქვა, იგივე მეორე ლიგაში, მესამე და შემდეგ საერთოდ არ არის, მე მგონი ესეთი. რა თქმა უნდა, ერთი უმაღლესი ლიგა, რომელიც მეტნაკლებად მარაგდება ყველა როგორც სპეციალისტები, ასევე მედიკამენტოზური და ვიტამინებით, მაგრამ სხვა მხრივ, ახლა დაბალ ლიგებში შედარებით უარესია და უფრო რაღაცნაირად მივდივართ ბავშვებში. ბავშვებში საერთოდ შეიძლება სკოლა სწავდეს ერთი ექიმი, რომელიც მოდის და ის ყოველწუთიერ კონტაქტში უნდა იყოს ბავშვებთან. გასაგებია, სტადიონის არარსებობა ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ჩვენი ქალაქისთვის არის, მაშინ როცა ჩვენ სტადიონს ვანგრევდით ბათუმში, მეზობელ თურქეთის რესპუბლიკაში, ქალაქ რიზეში ახალი სტადიონის მშენებლობაზე ზრუნავდნენ. ქალაქ რიზეს სტადიონი მრავალფუნქციური სპორტული სტადიონია, ის 2009 წელს გაიხსნა და გახსნის დღიდან უმეტესად საფეხბურთო მატჩებისთვის გამოიყენება. სტადიონის მშენებლობა 2007 წელს დაიწყო, 2009 წლის 24 აგვისტოს კი ის ოფიციალურად გაიხსნა. ჩაიკუ რიზესპორის სტადიონის მშენებლობა 10 მილიონი ევრო დაჯდა, მისი ტევადობა 15,558-ა, ეს თითქმის 50%-ით მეტია იმ რაოდენობაზე, რაც მანამდე არსებული ათათურქის სტადიონს გააჩნდა. რიზეს სტადიონი უეფას სტანდარტების მიხედვით აშენებული, ასე რომ მას შეუძლია მას მინდოს ევროპული საფეხბურთო მატჩებს. ამ დროისთვის აქ სამი მნიშვნელოვანი მატჩი ჩატარდა: ავსტრალია ელ-სალვადორს დაუპირისპირდა და თურქეთი კოლუმბიის ნაკრების წინააღმდეგ там გამოდიოდა და საფრანგეთი უზბეკეთის ნაკრებს დაუპირისპირდა ამ სტადიონს. რამდენიმე დღის წინ ბათუმის დინამოსაც ჰქონდა საშუალება ეთამაშა ამ სტადიონზე ამხანაგური შეხვედრა. ჩვენი გადაღებით ჯგუფი დაესწრო მატჩ სპეციალურად ჰეშტეგის მაყურებლისთვის, მომზადდა ვიდეო ამ სტადიონის შესახებ და გთავაზობთ მას. ნახოთ. ესეთი უნდა იყოს სტადიონი. მე და ბესი პირადად ვესწრებოდით ამ თამაშს და ვიყავით ამ სტადიონზე და ვიყავით ამ მატჩზე. უკვე მეორე წელია დავდივარ და ბათუმის და გავიხსენოთ პერიოდი, როცა ბათუმის დინამო დადიოდა ოღონდ არა ამ სტადიონზე, ათათურქის სტადიონზე, წინა მოედანზე, მაშინ როცა ჩვენ მოქმედებდი ატოვებდა. და ნუ დღეს აბსოლუტურად რადიკალური მდგომარეობა გვაქვს, რაღაცა გავიდა 10 თუ 15 წელი და შევიცვალეთ პოზიციები, სად ვართ, რატო ვართ. ნუ აი ზუსტად ამ თემაზე შე რაზეს ლაბაროგოდეთ, აი ზუსტად ეს თემა არის რა, წავიდა სორი მიმართულება იყო თურქეთს საერთოდ ფეგურძე, მე მგონი თელი თურქეთი ფეგურთი ცხოვრობს და ფეგურთი არ არსებობს. ჩვენაც ეგრევე არის. ჩვენაც ეგრევე, ჩვენ რაღაცნაირად როგორიც ჩვენ ზაღარა ვართ. ხო, რა ჩვენ გვინდა როგორიც, აი ლაბაროგობდა გვინდა რომ ერთ და მაგრამ ესენი მუშაობენ თანაც, აი მუშაობს თელის ჩართული არის თავრობა თელი ეს, ასე რომ თქვა აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, აქ მინდორზე არ არის ლაპარაკი და არ სტადიონზე ლაპარაკი. წავიდე ჩვენ დავიწყოთ ხოფადან, ჩავიდე სტამბულამდე, რამდენ მინდორს ნახავთ და რამდენ ისეთი მინდორი არის და რამდენ გუნდი ხავთ თურქებს და საერთოდ რა დონეზე. აი საზღვარს როგორც იგაცდები უკვე ყველგან სტადიონზე. უკვე იგზნობა რომ ნუ ახლა რიზეს მე მახსოვს, რიზეში რო ჩავედეთ პირველად რა სიტუაციაში იყო და ბათუმის დინამო რო ჩავედა ფეთქო, რიზეს თავი დავანებდა ტრაბზონსპორს რო ვეთამაშეთ. ემახსოვრება გულშემატკივრეს რომ
ჩვენ იმ ტრამპსპორტს ვეთამაშეთ, რომლებიც სადაც თამაშობდა ეს დიდი დონის ფეხბურთელები და 5-1 მოუგეთ ბათუმის დინამო და რეზას იქ რეზაში მოუგეთ 7-1. ესეთი სიტუაციაც იყო, მაგრამ დღეს ესეთი ის მდგომარეობა რომ ჩამოდის ევროპის დონის გუნდები ბათუმში, უბრალოდ ბათუმში ჩამოდიან, მაგრამ ბათუმში ვერ თამაშობენ, მაგრამ ჩვენ ჩავდივართ აგერ 30-35 კილომეტრის მანძილზე და ხვდებით აი ესე. შემიძლია არ გითხოთ ბატონასთანაც, ბათუმის დინამოს წარმომადგენელი ზანდები და რა ხდება სტადიონზე და ბაზასთან დაკავშირებით, ეგებ რაღაცაა ახალი ინფორმაცია. ბაზას ვიცით რომ კომპანია არის გამარჯვებული, რომელიც იწყებს აი გაფუჭებული საქმის გამოსწორებას. და სტადიონზე ხო არ გაქვთ ამ ინფორმაციას? სტადიონზე მე როგორც გავიგე, მეგონი სტადიონის სიტუაცია კიდე გაჩერდა. მე დღევანდელ ინფორმაციას გეტყვით, გავიგე რომ სტადიონის თემა გაჩერებულია კიდე, გადაიწია და მე არ მესმის უბრალოდ რა ხდება, ნუ ბაზის თემაზე, ბაზა უკვე მოწერილი ასე რომ ვთქვათ ხელი, უკვე დაიწყება ბაზის მშენებლობა, დაიწყება და ალბათ ამ ახლოს თვეებში ალბათ დამთავრდება. ალბათ ბაზის იმედაც ხტოვებს. ბაზის იმედაც ხტოვებს. ნუ ესე გამოდის, უბრალოდ მაგ კიდე მე არ მეგონა რომ სამაჯის თემა კიდე თუ გადაიწევა და არ მეგონა რომ ბოლოსდროს რა გახდა ეს ესეთი რა არის რომ ხო არის ბათუმის დინამოს მატჩები დაგეგმილი როგორც ვიცი კულუარებში გავიგე რაგბის სტადიონზე შეიძლება ბათუმის დინამო თამაშობს არა ჯერჯერობით არა იმიტომ რომ ჯერ მოსაგვარებელია რაგბის სტადიონზე თვითონ ეს დახაზვის პრობლემა იმიტომ რომ ეს დახაზული რაც არის ეს არის ჩვენო დაუბრუნდეთ აი თემას ეს დავისტეთ საუბარი სპორტულ მედიცინას ინფრასტრუქტურას ეს ორივე თემა მჭიდრო კავშირშია ერთმანეთთან. ბატონო დიმა, როგორ რანაირად იდეალური მოდელი რომელიმე სახელმწიფოს თურქეთი ავიღოთ, რანაირად შეგვიძლია რომ გამოვასწოროთ დღეიდანვე დავიწყოთ ამ ყველაფერზე ფიქრი, ვინ უნდა დაიწყოს? ფედერაციას ეხლა ითვლის ხოლმე სტატისტიკას იმისა თუ რამდენი ბავშვი ვარჯიშობს საერთოდ ფეხბურთში. ერთს გეტყვით, უბრალოდ ერთ 10-15 წლის წინ, 15 წლის წინ ვიყავი მალტაში და ვივარჯიშეთ ძალიან კარგ მინდორზე. აეროპორტის გვერდით იყო ეს მინდორი. საუკეთესო მინდორზე ვივარჯიშეთ და ესეთი მინდორი პირდაპირ მიყოლებით იყო დაახლოებით 8-9, აი ესე მიყოლებით. ხო და ნუ მაყოფილები გამოვიდა და ვიკითხეთ რომელი კლუბისაა და ალბათ რომელი საბავშვო სკოლის. აი რა უნდა ვთქვა სხვა არ ვიცი. საბავშვო სკოლასთან დაკავშირებით ქართული ფეხბურთის იმედზე უნდა ვისაუბროთ. საუბრი ბოლოს კიდევ ერთი ვიდეო გვინდა წარმოგიდგინოთ, სადაც საჩვენებია საფრანგეთის ლიგის თასის გათამაშება 10 წლამდე ფეხბურთელთა შორის ფინალურ შეხვედრაში პარი სენ-ჟერმენის გამარჯვებით დასრულდა, რომლის შემადგენლობაში 9 წლის ქართველი ფეხბურთელი სანდრო ქუთათელაძე თამაშობს. ფინალური მატჩი ლიონის სტადიონზე გამართა და რაც ყველაზე სასახარლოა, პესეჟემ სანდროს დუბლით 2-0 დაამარცხა მონაკო. ამ ინფორმაციას პესეჟეს ოფიციალური ვებგვერდი არჩევს. ნახოთ ეს ვიდეო თავიდან ბოლომდე, ძალიან საინტერესო იქნება. აი ახალგაზრდა ქართველი ფეხბურთელი, რომელსაც აქვს განვითარების საშუალება, რამდენად კარგად გამოიყურება ფინალურ შეხვედრაში, დუბლი გააქვს და შემდეგ პატრიკ კლიუვერტი უოცავს დინაღამ, რა ვიცი. ასიამოვნო სანახავია ეს ყველაფერი და რატომ არ შეიძლება რომ ჩვენ გქონდეს ეს დაგვიდი რამდენი ადამიანი ესწრება 10 წლამდე ბავშვთა ფინალს საფრანგეთში როგორც არის ესეთი საქართველოში ალბათ როგორ საფარზე თამაშობთ ჩვენ არ გავაკეთეთ ჩვენას გავაკეთეთ აქ ხო ხონდა ეს რა ქვია ტურნირი რომ გავაკეთეთ სტადიონი რო იყო ასე რომ გავყევით რამდენი ხალხი ესწრებოდა იტალიიდან ჩამოიყვანეს მაშინ ეს გუნდები და ეს როგორ იყოს და ანუ ბიჭი რა ნომერი 6 ესეც მიხუთი ქართველი ახლა ან 6 იქნება და გარებში აბარაშა აი სანდროს წარმატებებს უსურვებ ჩვენი რეზუმე შეჯამება გავაკეთოთ ერთგვარი როდის მივალთ ამ გვეშველება რა მე თუ გვერდება ეტონიოდეს სურვილი საკმაოდ დიდია რა თქმა უნდა მონდომებითაც ყველაფერი შეიძლება მოინდომოს ადამიანს, მაგრამ ყველაფერის უნდა გასცეს ლაპარაკის, ასე ვთქვათ, ზღარს და გადავიდეს უკვე პრაქტიკულ საქმიანობაზე. კონკრეტული დახმარება საჭირო. ვილაპარაკოთ რომ კი, ბავშვთა ფეხბურთი აუცილებელია, მთელი ყურადღების მიქცევა საჭირო, მაქსიმალური ყურადღების გადატანა ბავშვთა ფეხბურთზე კი ბატონო, გეთახმებით, მაშინ დავიწყოთ. ყველა მე ლაპარაკი არ გმარა ამ საკითხზე ნამდვილად. ჩვენ უნდა ერთი რაღაც უნდა ვიცოდეს, რომ საერთოდ ყველა უნდა იყოს ჩართული აი ამ საქმეში. ეს არ არის მარტო
ფეხბურთი და არ შემოიფარგლება მარტო ფეხბურთის ფედერაციის და არც კლუბების და არც ეს უბრალოდ არის ჩვენი მომავალი თაობების და თაობებს უნდა დარჩეს ეს ყველაფერი რა მათი განვითარება როგორც სპორტული მხრით იგივე ისეთ განათლება ხდება ბავშვების სკოლებში არ აქვს მნიშვნელობა კალათბურთი იქნება ეს ფეხბურთი იქნება თუ სხვა სპორტის სახეობები თავარია რომ ყველა უნდა გაითვალისწინოს ეს რაღაცა რომ ჩვენ გჭირდება ჩვენ კუთხეს და ჩვენ აჭარას გჭირდება აუცილებლად სტადიონი და გჭირდება ბავშვებს თავედა რომ წამოვიდეს მომავალი თავა უფრო ჯანმრთელი საღიაზროვნებით და მათი განვითარება და მოწყდება ამ ყველაფერს რასაც შეიძლება დიდი ფეხბურთელი არ დაგეს მაგრამ დიდი ადამიანები დარჩება და განაცხადებული განვითარება ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის ასლან ბალაძე დემონალიშვილი ჩვენთან ერთად